General Clark, დიდი მადლობა დროს რომ გვითმობთ. თქვენ გინახავთ ომი როგორც რიგიც და როგორც გენერალს. თქვენი გამოცდილებით როგორ უწყობს ხალხს ამერიკის შეერთებული შტატების მთავრობა ვეტერანებს მრავალწლიანი სამხედრო სამსახურის შემდეგ რომ საზოგადოებაში სრულად ინტეგრირება შეძლონ. Америкис შეერთებულ შტატებში გვაქვს სპეციალური უწყება ვეტერანთა საქმეთა დეპარტამენტი. ეს დეპარტამენტი ჩვენს ყველა ვეტერანზე ზრუნავს. დეპარტამენტი უზრუნველყოფს სხვადასხვა სახის სამედიცინო დახმარებას ვეტერანებისთვის. დეპარტამენტი მათ დასაქმებაშიც ეხმარება, უფინანსებს განათლებას. არსებობს ასევე მთელი რიგი მოხალისე და კერძო ორგანიზაციები, რომელიც მათ ეხმარებიან. Those მიერ ნახსენები ვეტერანთა დახმარების პროგრამები რა მნიშვნელობის მატარებელია თავად ვეტერანებისათვის? ვეტერანები, რომლებმაც საკუთარი ვალი სამშობლოს წინაშე პირნათლად მოიხადეს, საჭიროების შემთხვევაში უმაღლესი ხარისხის სამედიცინო დახმარებას იღებენ. როდესაც ჯარისკაცები კონკრეტულ მისიას ასრულებენ ან პენსიაზე გადიან, მათ აქვთ საშუალება ხანგრძლივი პერიოდის განმავლობაში მიიღონ სამედიცინო დახმარება. ეს დახმარება დამოკიდებულია თავად დაზიანების სიმძიმეზე. ამჟამად ჩვენ გვყავს კორეის, ვიეტნამის, ერაყის, პირველი ომისა და პანამის კრიზისის მონაწილე ვეტერანები. ყველა მათგანი იღებს ბრძოლისას მიღებული ჭრილობების სამკურნალო სამედიცინო დახმარებას. როგორც ვეტერანთა ადმინისტრაციის კონტროლირებად, ისე სხვადასხვა კერძო კლინიკებში. ასევე ამ პერიოდში ნამსახურებ ვეტერანებს ეკუთვნით ეგრეთ წოდებული GI პაკეტით გათვალისწინებული დახმარება, უმაღლესი განათლების მისაღებად. ამ გზით ხდება ვეტერანების წახალისება, რომ მათ მიიღონ განათლება და ინტეგრირებულნი იყვნენ სამშობლო სამუშაო ბაზარზე. ასევე ვეტერანები სარგებლობენ სპეციალური პირობებით უძრავი ქონების შეძენისათვის. მათთვის გამოყოფილია ფინანსური დახმარება. როგორც წესი, ამ გზით მათ სესხის აღება შეღავათიან პირობებში შეუძლიათ და შეუძლიათ მიაღწიონ ფინანსურ უსაფრთხოებას. ეს ყველაფერი მხოლოდ ერთი ნაწილია იმ პროგრამების, რომლებიც ამ მიმართულებით ამერიკის შეერთებულ შტატებში არსებობს. დაჭრილ მებრძოლთა თანადგომის ფონდი 2018 წლიდან მოქმედებს და დღემდე დიდი დახმარება გაუწია საქართველოს სამხედრო ვეტერანებსა და დაჭრილ მებრძოლებს. თქვენ როგორ შეიტყვეთ ამ ფონდის შესახებ და როგორ შეაფასებთ ფონდის მიერ გაწეულ სამსახურს? მე ვიცი, რომ ეს შესანიშნავი ფონდია. როდესაც საქართველოში ვიყავი, გავიცანი ბევრი ადამიანი და შევიძინე მეგობრები. სწორედ ასე შევიტყვი ამ ფონდის არსებობის შესახებ. ჩემზე დიდი გავლენა მოახდინა იმ სამუშაომ, რაც მათ გასწიეს. And my last question General Clark. Და ჩემი ბოლო შეკითხვა გენერალო კლარკ, საქართველოს თავდაცვის ძალების ჯარისკაცებმა ამერიკულ ჯარებთან ერთად მხარდამხარ იმსახურეს ავღანეთსა და ერაყში. როგორ შეაფასებდით ქართველი ჯარისკაცის სამხედრო მზადყოფნას და საერთაშორისო მისიებში საქართველოს მონაწილეობას? All of my friends and all reports I've heard. ვიცი, რომ ქართველი ჯარისკაცები მსახურობდნენ ამერიკის შეერთებული შტატების ჯარისკაცების მხარდამხარ. ქართველი ჯარისკაცები დასაფასებელი თანამებრძოლები და მოკავშირეები არიან. დიდი პატივი იყო თქვენთან გასაუბრება, გენერალო კლარკ. გისურვებთ მხოლოდ საუკეთესოს. დიდი მადლობა, კარგად ბრძანდებოდეთ.